ჩემთვის ეს ჯილდო იყო იმ შრომის შედეგი, რომელიც რეალურად დამეფასდა. სიმართლე რომ თქვა, ამ ჯილდოსთვის რეალურად ამ ჯილდოს არ მიშრომია, თუმცა მოხდა ისე, რომ რეალურად დაფასდა ეს ყველაფერი. ჩემი ნომინაცია იყო ძირითადად სოციალურ სფეროში, სოციალური განხრით, რა საქმიანობის გამიკეთება ამ ერთი წლის განმავლობაში. და ეს იყო, რომელშიც მივიღე მე ეს ჯილდო. წლის საუკეთესო მოხალის. ჩემმა მეგობრებმა, რომლებიც ჰელპინგჰენდის თანასწორგანმეთლებლები იყვნენ მანამდე სანამ მე ვიქნებოდი, წარმოადგინეს, დაწერეს ჩემს საქმიანობები, საათი, რამდენი მოხალისეობრივი საათი მქონდა დაგროვებული. შემდეგ თვალწვდები 150 მოხალისიდან, რომლებიც იყვნენ წარდგენილი, ჟიური მარჩია 40 და შემდეგ უკვე ამ 40-დან ნომინანტები ვიყავით გამოცხადებული სცენაზე და იმ ნომინანტებიდან სხვადასხვა სფეროში დაჯილდოვდა რამდენიმე მოხალისე. მე ზოგადად დავიწყე მოხალისეობა 13 წლის ასაკში, მაგრამ ესე ზოგადად როგორც გააზრებულად, როდესაც ორგანიზაციას შეუერთდი, იყო მაშინ, როდესაც გავხდი უკვე 14 წლის, ჰელპინგჰენდის ორგანიზაციაში გავწევრიანდი, რომელიც ზესტაფონში ფუნქციონირებს მერიასთან დაკავშირებით, მერიასთან ერთად და ესე ახალგაზრდულ საბჭოსთან ერთად. და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი მოხალისეობრივი საქმიანობა ჰქონდა ერთად და ამის შემდეგ მე და ჩემი მეგობარი ლიზინე ბერიძე აგვირჩიეს თანასწორგანმეთლებლებად ლიკა გვალიას და საბატალახაძის შემდეგ, რომლებიც კვლავ არიან ჩართული ჩვენთან ერთად მოხალისეობაში და ვახორციელებთ სხვადასხვა საქმიანობას. მაგალითად, ეს იყო შეშმო პირებთან სტუმრობა, დღის ცენტრში სტუმრობა, სხვადასხვა ქუჩის გამოკითხვა, საჩუქრების დარიგება და ასე შემდეგ. ასევე ქონდა ახალგაზრდას ესეთი პროექტი სიკეთე გადამდებია, სადაც სხვადასხვა სოციალურად დაუცველ ოჯახებსაც დავეხმარეთ. და მოკლედ, ეს იმდენად კარგი გრძნობა არის, რომ როდ გინდება და გაქსრული რომ გააკეთო და გააკეთო. აი, ესეთი გრძნობა, რომ რომელიც მუდამ შენთან არის და უფრო მეტი მოტივაცია გეძლება ერთ რაღაც გაკეთების შემდეგ, უფრო მეტი გინდა რომ მეტი და მეტი გააკეთო და უბრალოდ ისეთი საქმეა, რომელიც არასდროს არ მოგწყინდება ადამიანს, ჩემი აზრით. პირველ რიგში ჩემი აზრით, რომ განახორციელო ასეთი პროექტები იყო ჩართული, აუცილებელია ის რაღაც მეგობრობა და კავშირი ადამიანებს შორის, რომელიც უფრო მეტ მოტივაციას გაძლევს, რომ მეტი და მეტი გააკეთო. ვინაიდან როდესაც ეს პასუხისმგებლობა მხოლოდ შენზეა გადმოსული, ცოტა რთულია, დაძაბული ხარ, მაგრამ როდესაც იცი, რომ გარშემო ისეთი ადამიანები ყავს, ვინებიც თითოეულ შენ გადაწყვეტილებაში და ნაბიჯი მხარს დაგიჭერენ, ამ ეტაპზე უკვე უფრო მარტივად გიჩვენება ყველაფერი და უფრო მეტ სიამოვნებასაც იღებს. მოკლედ, ჩართულები არიან ჩემი მეგობრები ჩემთან ერთად, და ახალგაზრდული საბჭოს წევრები, ჰელპინგჰენდის ორგანიზაციის მოხალისეთა კლუბის წევრები და ასე შემდეგ, ნებისმიერი ახალგაზრდა, რომელსაც სურვილი უჩნდება რომ ჩაერთოს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ამ თვეში დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა პროექტები. სიკეთე გადამდებიას პროექტს ვავრცელებ და უკვე სეკრეტ სანტას სახელით არის ეს ცნობილი, სადაც უკვე წერილები გავავრცელეთ საზოგადოებაში, სოციალურ ქსელში და გამოვიცნეს ამ ბავშვებს სეკრეტ სანტა, რომლებიც გაახარეს ახალწლოდ. ასევე ვეძებთ სხვადასხვა სპონსორებს, რომ ჩავატაროთ სხვადასხვა პროექტები და მოკლედ გამოვიდეს წარმატებული. Ну, იმასთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა ორი სიტყვა, როგორ ხდება ეს მოხალისეობრივი საათების ატვირთვა. ესე იგი, აპლიკაცია არის yathvolunteering.g, სადაც შეუძლია ნებისმიერ მოხალისეს, იქნება ეს ჰელპინგჰენდის მოხალისე თუ უბრალოდ ჩვეულებრივი მოხალაკე, შეუძლია ატვირთოს თავისი მოხალისეობრივი საქმიანობა, მიუთითოს რამდენი საათი აქვს და ყოველ წელს ხდება მოკლედ საუკეთესო მოხალისის არჩევა. უკვე ტრადიციულად 5 დეკემბერს არის მოხალისეობის საერთაშორისო დღე და ყველა ადამიანს აქვს შანსი ჩაერთოს ამ პროექტში და გახდეს წლის საუკეთესო მოხალისე.